Belarusis čempionatis metrometet turši Laša Shindagoridze Sologorski Shakhtyorma stumrat 5-0 gaanadgura Slutsk. Shindagoridze 62 წუთზე შევიდა შეცვლაზე. 70-ე წუთზე მისი პასით იური კოვალიოვმა ანგარიში 4-0 გახადა. 77-ეზე კი თავადაც გაიტანა გოლი. ლაშამ წინა ტურშიც თავის სადებიუტო მატჩიც დალაშქრა მეტოქის გარი და გულშემატკივრები მისი ძალიან კმაყოფილები არიან. Shakhtyori 27 ქულით მესამე ადგილზეა და 25 აგვისტოს გომელს უმასპინძლებს.